საქართველო. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს პარასკევი გახლავთ და რა თქმა უნდა ეთერშია გადაცემა ჩვენი საქართველო და მისი წამყვანები და ავტორები გიორგი გუგუშვილი და ბატონი კობა ჩოფლიანი. მოგესალმებით პატიო რადიო მსმენელებო, დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გვექნება რამდენიმე საინტერესო თემა. პირველ ნაწილში გადაცემისა ჩვენ ვისაუბრებთ საერთაშორისო გამოცდილების შესახებ უმცირესობების მართვის პოლიტიკისა და ამ სფეროში გერმანიის, დანიის გამოცდილებას მიმოვიხილავთ და ასევე ვისაუბრებთ ბალკანეთში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ბოშების უფლებების თვალსაზრისით რა მდგომარეობა არის და რა გამოცდილება არსებობს ამ თვალსაზრისით ამ ქვეყნებში. ასევე დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო ღონისძიების შესახებ, რომელიც დღეს დასრულდა. კერძოდ ევროპის საბჭოს და ეუთოს ექსპერტები იყვნენ ჩამოსული საქართველოში, რომლებმაც გამართეს შეხვედრები სხვადასხვა უწყებებთან. ლტოლთა და განსახლების სამინისტრო იყო მასპინძელი ამ ღონისძიებისა და განხილული იყო უმცირესობების, კერძოდ ბოშების მდგომარეობა და ის ვითარება, რაც ამ სფეროში ამ მიმართულებით არის შექმნილი. მნიშვნელოვანი არის იმის აღნიშვნა ალბათ, რომ ბოშების საკითხი და საქართველოში მცხოვრები ბოშების უფლებების დაცვისა და ინტეგრაციის კუთხით არსებული პრობლემატიკა არის ძალიან ბევრ მოხსენებაში აღნიშნული. ამის შესახებ არა მხოლოდ ჩვენ ქვეყნის შიგნით მიმდინარეობს დისკუსია და ასე ვთქვათ ჩვენი უფლებადამცველები იქნებიან თუ სხვა სახელმწიფო წყების წარმომადგენლები თუ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საუბრობენ, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციების მოხსენებებში არის ამის შესახებ საუბარი და ზოგადად უნდა ითქვას, რომ ბოშების თემი არის ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი და ყველაზე რთულ მდგომარეობაში მყოფი ეთნიკური ჯგუფი, რომელიც კი ცხოვრობს ჩვენს ქვეყანაში. შეიძლება ასე ვთქვათ, ცოტა რადიკალური შეფასება იყოს ერთი შეხედვით, მაგრამ მე პირადად ვარ დამყოფი ძალიან ბევრ ოჯახში და ძალიან ბევრ დასახლებაში, სხვა ჩვენს ერთად ვყოფებოდით. ასევე გიორგი რამდენჯერმე და როგორც ვიცით, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებიც ვრცელდებოდნენ ბოშათა დასახლებებში და რა თქმა უნდა ის მდგომარეობა, რაც აქვს ამ თემს, არ შეედრება არც ერთი სხვა თემის მდგომარეობას და ისინი რა თქმა უნდა გაცილებით მეტ მუშაობას მოითხოვს მართან, ვიდრე ვითარება გაუმჯობესდეს და ამ კუთხით არის ძალიან საინტერესო საერთაშორისო გამოცდილება, ამ კუთხით არის საინტერესო იმ ექსპერტების მოსაზრებები, რომლებიც ჩამობრძანდნენ საქართველოში და შეხვდნენ ადგილობრივ კოლეგებს და ასევე რა თქმა უნდა საინტერესო არის ვთქვათ უშუალოდ იმ პირების გამოცდილება, რომლებიც თვითონ დასავლეთის ქვეყნებში, ეს იქნება გერმანია, დანია, ბალკანეთის ქვეყნები, იქ მოღვაწეობენ უმცირესობების უფლებების დაცვის კუთხით. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი თემა არის თავისთავად ცხადია ჩვენს ქვეყანაში, ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, მულტიეთნიკურ ქვეყანაში მნიშვნელოვანი არის ყველა ეთნიკური ჯგუფის უფლებების დაცვა და მათთან ინტეგრაციის ესე ვთქვათ თემებზე მუშაობა, მუდმივი მუშაობა. რა თქმა უნდა, აქ კიდევ მნიშვნელოვანია ისეთი მცირერიცხოვანი ეთნიკური ჯგუფი, როგორც არიან ბოშები, რომელთანაც კიდე სხვა სპეციფიკა არის მნიშვნელოვანი, უფრო რთული სამუშაოა და მოითხოვს უფრო დიდ ყურადღებას სახელმწიფოს მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად და მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. ქალბატონი თამარ, ბულია, უმცირესობათა საკითხების ევროპული ცენტრი, მოგესალმებით. ქალბატონი რუსუდან, ასათიანი, დევნილთა და განსახლების სამინისტროს მიგრაციისა და რეპატრიაციის სამმართველოს უფროსი, მოგესალმებით. საინტერესო არის მოსაზრებები კონკრეტული თემის მიმართ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მინდა აღნიშნო, რომ ქალბატონი თამარი ბრძანდება მართალია იგი ქართველია, საქართველოდან არის წარმოშობით, თუმცა მოღვაწეობს გერმანიაში, დანიაში, ბალკანეთის ქვეყნებში და იქ უმცირესობათა საკითხების ევროპული ცენტრის წარმომადგენელი არის სხვადასხვა პროგრამებში, ქვეყნებში და ასე შემდეგ და საკმაოდ კარგად იცნობს იგი იმ საერთაშორისო გამოცდილებას, რაც დაგროვდა წლების განმავლობაში ამ ქვეყნებში.
ქვეყნებში. და ამ კუთხით იქნება ქალბატონი თამარის მოსაზრება, ვფიქრობ ძალიან საინტერესო ჩვენი მსმენელთვის, თუ რა გამოცდილება არსებობს გერმანიაში, დანიაში და სხვა ქვეყნებში უმცირესობების მართვის პოლიტიკისა. რა ვითარება არის იქ ამ თვალსაზრისით შექმნილი, რა გამოწვევები არის, რა პრობლემები და როგორ უმკლავდებიან ის ქვეყნები მათ წინაშე წამოჭრილ პრობლემებს. საინტერესო იქნება ასევე პარალელების გავლება ჩვენსა და იმ ქვეყნებს შორის, ალბათ გარკვეული მსგავსებაც ამ მხრივ ალბათ არის, მით უმეტეს ის რომ იდენტური ჯგუფები ცხოვრობენ, თქვა იგივე ბოშები იქაც ცხოვრობენ, ჩვენთანაც ცხოვრობენ და ასე რომ ამ მხრივაც საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. კი ბატონო, ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს, მე მინდა უბრალოდ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელს სტუდიის ტელეფონის ნომრები, რათა დაგვირეკონ და დაგვისვან კითხვები ან გამონთქვა თავიანთი მოსაზრება. ჩვენი ნომრებია 240 91 92 240 92 92. კალბატონო თამარ, აი საინტერესო სანამ თემაზე გადავთ, შეიძლება თქვენ უმცირესობათა საკითხების ევროპული ცენტრის შესახებ დავაწოდოთ ჩვენს მსმენელს ინფორმაცია, რა მიმართულებებით მუშაობს თლიანობაში თქვენი ორგანიზაცია და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ორმაგად პატივია დღეს ეთერში ყოფნა. პირველ რიგში იმიტომ რომ ჩემი საქართველო პირდაპირ მნიშვნელობით და ასევე გადაცემის კონტექსტში, რადგან ამ თემატიკასთან უკვე მიწევს მუშაობა ძალიან დიდი სიხარულით, მინდა გითხრათ, ძალიან დამაინტერესა ამ თემატიკამ, უკვე 5 წელია ჩართული ვარ, მუშაობ გერმანიაში, ამ ორგანიზაციაში ECMI, უმცირესობათა ევროპულ ცენტრში. რომელიც დაფუძნებულია დანია გერმანიის მთავრობების მიერ და გამომდინარე აქედან ზუსტად ვიმყოფებით დანია გერმანიის საზღვარზე ქალაქ ფლენსბურგში. რა თქმა უნდა ეს გერმანიის ტერიტორია, მაგრამ დანია არის დაახლოებით 10 წუთის სავალზე. ასე ვთქვათ, ორივე ქვეყანაში მოღვაწეობთ და ვარსებობთ. მაგრამ რადგანაც თვითონ თემატიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვფარავთ ევროპის ქვეყნებს და ევროპაში იგულისხმება კონტინენტური ევროპა, არა მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნები, არამედ ევროპა ფართო გაგებით, მათ შორის კავკასიის ქვეყნები, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რუსეთი და სამხრეთ აზიის ზოგიერთი ქვეყანაც მოისაზრება, რომლებიც ეუთოს მონაწილე ქვეყნები არიან. ჩვენი ორგანიზაცია უკვე 20 წელი არსებობს და სხვა შორის ძალიან დიდი ისტორია გვაქვს თვითონ თბილისში და საქართველოში მოღვაწეობის 2004-დან საქართველოში იყო ჩამოყალიბებული ECMI-ის წარმომადგენლობა. 2013-მდე აქტიურად მოღვაწეობდით, ბოლო 2 წლის მანძილზე ცოტა შეჩერებულია და ზუსტად ჩამოსული ვიყავით ახლა ამ კვირის მანძილზე მე და ჩემი თანამშრომელი, რომ ასე ვთქვათ, გაგვეგო ინფორმაცია თუ რა ხდება ახლა ამ კუთხით საქართველოში, როგორი პოლიტიკა არის, როგორია ჩართულობა ეროვნული უმცირესობების და დაგვედგინა რა არის ამჟამინდელი გამოწვევები და თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ ისევ ჩავერთოთ და ისევ დავბრუნდეთ საქართველოში ამ მხრივ. ხო. დიდი მადლობა. უშუალოდ რო ვისაუბრობთ იმ ვთქვათ ვითარებაზე, რაც დანიისა და გერმანიის გამოცდილება და მაგალითი ხო მართალი ძალიან დიდი თემა არის ეს, იმიტომ რომ ამრავი მიგრანტი არის და ბევრი უმცირესობები ცხოვრობენ ამ ქვეყნებში, მაგრამ მაინც ერთად მithumetes ბოლო პერიოდში რომ მიგრანტებთან დაკავშირებით არის ალბათ უფრო დიდი გამოწვევები და უფრო აქტიური ეს საკითხია, თუმცა ალბათ არის უფრო შეიძლება ასე თქვას, უფრო სტაჟიანი, უფრო დიდი ხნის ჩამოსული სხვადასხვა თუ ადგილობრივი უმცირესობები, რომლებიც იქ ცხოვრობენ და რა უფლებები და როგორი მდგომარეობა არის მათთან დაკავშირებით ამ ქვეყნებში. გერმანიის მაგალითზე შემიძლიათ მოგიყვეთ, ახლა მიგრაციას და იძულებით გადასახლებულ პირებს ტოლობსაც შეეხებათ, ამ თემაზე ჩვენი ორგანიზაცია არ მუშაობს და შემიძლია შევეცდები პასუხი გაგცეთ, თუ რამე გაინტერესებთ, თვითონ ჩემი პირადი ინტერესიდან გამომდინარე. მაგრამ ჩვენი ორგანიზაცია ამ თემატიკას არ ფარავს, ჩვენ ფარავთ უშუალოდ ეთნიკურ და ნაციონალურ უმცირესობებს. გერმანია აღიარებს თავისი კანონმდებლობით 4 ასეთ ჯგუფს. დანიის ეთნიკური უმცირესობა, რომლებიც ძირითადად დასახლებულები არიან ზუსტად იმ რეგიონში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ეს არის შლეზვიგ-ჰოლშტაინის რეგიონი გერმანიაში. ასევე რომა და სინტი, ეს თვითონ გერმანია უწოდებს ასე ბოშათა
გერმანულ ბოშათა თემს. ასევე არიან სორბები, რომლებიც არიან ძირითადად გერმანიის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში და ასევე არიან ფრიზიელები, ასე ვთქვათ, რომლებიც ისტორიით დაახლოებით ესე მოდიან დაახლოებით ჰოლანდიის ტერიტორიიდან წარმოშობით. რაც შეეხება გამოცდილებას გერმანიას აქვს დიდი გამოცდილება და უწევს ძალიან დიდ მხარდაჭერას აღიარებულ უმცირესობათა თემებს. არსებობს ასევე პატარა პრობლემები ძირითადად იმასთან დაკავშირებით, რომ თურქული მოსახლეობა ითხოვს ასევე აღიარებას, მაგრამ ამ ეტაპზე გერმანიის მთავრობის ასე ვთქვათ მხარდაჭერა არ არის ამ კუთხით, ეს უფრო პოლიტიკური საკითხია, ასე ვთქვათ, არის ძალიან დიდი თურქული თემი გერმანიაში და მე ხარა თვითონ ჩვენს ორგანიზაციაში მე მევალება საზოგადოებასთან ურთიერთობა და რამდენჯერაც ვცდილობ რომ წარადგინო ჩვენი ორგანიზაცია და ვთქვა რომ ჩვენ მუშაობთ ამ თემატიკაზე და ზუსტად ვეკითხები ხოლმე ხალხს, აბა გერმანული ჯგუფებთან თუ აქვს საქმე, რომ ვეკითხება თუ იცით თქვენს ქვეყანაში რომლები არიან ასეთი ჯგუფები. პირველ რიგში აუცილებლად ყველა ასახელებს თურქებს, რადგანაც რაოდენობით არიან ბევრი. რაც შეეხება თვითონ აღიარებულ თემებს, ამ შემთხვევაში არსებობს ძალიან ბევრი მხარდაჭერა, თვითონ ფინანსური, ასევე პოლიტიკური, ასევე ხელმისაწვდომობა განათლებას რაც შეეხება, ჯანდაცვას რაც შეეხება, აი ესეთ სფეროებს, როგორც არის სასამართლოში, ვთქვათ, ნებისმიერ პირს, რომელიც მიეკუთვნება ამა თუ იმ თემს, შეუძლია მივიდეს ნებისმიერ სახელმწიფო სტრუქტურაში და მოითხოვოს ნებისმიერი სერვისი თავის ენაზე. ეს მთელი ქვეყნის მასშტაბით თუ იმ რეგიონში უფრო სადაც თვითონ ცხოვრობენ, უფრო როგორ არის ეს ინტერესები? ენას რაც შეეხება, ეს გააჩნია რეგიონს. ეს რეგიონზე არის უკვე დამოკიდებული. რეგიონალური პრინციპით რეგიონალური პრინციპითაა და შლეზვიგ-ჰოლშტაინის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, ჩვენ სადაც ავართ, რომ 4-ვე უმცირესობას აქვს ეს ხელმისაწვდომობა. საინტერესოა, აი მიდგომა უშუალოდ თურქები ახსენეთ, თურქების რაოდენობა ახსენეთ. რამდენადაც მე ვიცი, დაახლოებით 5-დან 10 მილიონამდე არიან სხვადასხვა რეგისტრირებულები. ხო. საკმაოდ დიდი მასა არის, ესე ვთქვათ, დანარჩენ ეთნიკურ ჯგუფებთან შედარებით, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომელიც ისტორიულად ცხოვრობენ გერმანიის ტერიტორიაზე. აი როგორ შეიძლება, ვთქვათ, რაღაც გარკვეული განსხვავებები ჩამოყალიბდეს, რადგან აი ესეთი მასშტაბით ძალიან დიდი მოსახლეობაა თურქული გერმანიაში. ანუ მათ მიმართ დამოკიდებულება როგორც რატო არ აღიარეს ისინი მაგრამ ოფიციალური მოსაზრებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის, რადგან თურქები იმყოფებიან გერმანიაში როგორც მიგრანტები 1962-63 წლიდან. შრომითი მიგრანტები. შრომითი მიგრანტები, ახლა გერმანიამ დადო, მაშინ ხელშეკრულება თურქეთთან და ეს შრომითი მიგრანტები, ასე ვთქვათ, ჩამოსახლდნენ გერმანიაში და შემდეგ ჩამოიყვანეს ოჯახები და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, დღესაც ისინი იცვლებიან. ეს პროცესი გრძელდება. ეს პროცესიც გრძელდება. ახსენეთ ბოშათა და ბოშები და სინტის საკითხი. ესენიც ერთ ტერიტორიაზე არიან ლოკალიზებული თუ ეს მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმოფანტული ალბათ უფრო მიმოფანტულები იქნებოდნენ და ამ თვალსაზრისით ახლა უბრალოდ საინტერესო არის ბალკანეთის ქვეყნების გამოცდილება. თქვენ იქაც მოღვაწეობთ იმ ქვეყნებში და იცით იქაური ვითარება და იქ რა მდგომარეობა არის უშუალოდ და გამოცდილება მათი როგორია ბოშების უფლებების დაცვის ინტეგრაციის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ალბათ ეს კი ბატონო. ყველაზე სპეციფიური ეთნიკური ჯგუფია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. სპეციფიურია პირველ რიგში იმიტომ, რომ რთულია მაგათთან მუშაობა და მაგათ საზოგადოებაში შეღწევა თვითონ ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული და ასევე ძალიან რთულია მაგათთან მუშაობა, იქიდან გამომდინარე, მათ არ აყავთ მშობლიური სახელმწიფო. ნებისმიერ სხვა დანიის უმცირესობებს ანუ მაგათ შეუძლია დახმარება გამოუჩინოს მისმა მშობლიურმა სახელმწიფომაც, მაგრამ ბოშების შემთხვევაში ესეთ სიტუაცია არ აქვს ადგილი. რაც შეეხება განსხვავებას ბალკანეთსა და გერმანიას შორის ძალიან დიდი განსხვავებაა. პირველ რიგში, იმიტომ რომ გერმანია, ასე ვთქვათ, აღიარებს
ბოშებს, მაგრამ განასხვავებს ახალჩამოსულ ბოშებს, ანუ მიგრანტ ბოშებს და გერმანელ ბოშებს, რომლებიც ცხოვრობენ ნუ 100 წელზე მეტი ხანია, რომ დასახლებული არიან გერმანიის ტერიტორიაზე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნებისმიერი პირი, რომელიც მიეკუთვნება ბოშათა რომელიმე ჯგუფს, ქვეჯგუფს, მაგათ არსებობს ძალიან დაყოფა არის. დიახ, რომ შეუძლია ჩამოვიდეს გერმანიაში და მიიღოს იგივე მხარდაჭერა, რასაც გერმანული ბოშათა თემი ღებულობს. ესეთ სიტუაციას სახელმწიფო განასხვავებს ამ ორს. რაც შეეხება განსხვავებას ბალკანეთსა და გერმანიას შორის, შემიძლია თქვა, რომ საკანონმდებლო ბაზა ბალკანეთში, ისე როგორც გერმანიაში, არსებობს ძალიან კარგი. ჩვენ რასაც ჩვენი ორგანიზაცია კვლევებს რასაც ვატარებთ, ჩვენ გვაქვს სხვა შორის რეგიონალური ოფისი კოსოვოში, რომელიც ფარავს ბალკანეთს ასე თუ ისე და იქიდანაც ვღებულობთ გარკვეულ მონაცემებს, გვაქვს კვლევები, არაჩვეულებრივი საკანონმდებლო ბაზა არის. თითქმის იდეალური, რაცა ლაპარაკი მიდის ეთნიკურ უმცირესობებზე და ნაციონალურ უმცირესობებზე. სამწუხაროდ პრაქტიკაში ამ ყველაფრის განხორციელება არ ხდება და ზუსტად ეს არის პრობლემა. ეს ყველაფერი არაჩვეულებრივად გამოიყურება ქაღალდზე, შეიძლება უფრო უკეთ, ვიდრე დასავლეთ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ განხორციელება არის? განხორციელება არ ხდება. ფინანსური საკითხები არის, რა თქმა უნდა, თვითონ არის, დღესაც ღონისძიებაზე ბევრი ვისაუბრეთ, რომ ძალიან ბევრი არის დამოკიდებული იმაზე, რომ თემა მოახდინოს თვითონ ორგანიზება და თვითონ გამოხატოს სურვილი, რომ ხელმისაწვდომობა ქონდეს ამა თუ იმ სერვისზე და რომ ასე ვთქვათ, მოახდინონ თქვათ ჩამოყალიბონ ასოციაციები, მოითხოვონ ხო რაღაც აი ეს ვთქვათ არ ხდება თვითცნობიერების ამაღლება არის უფრო საჭირო, თვითონ ხალხმა არ იცის რისი უფლება აქვს, მაგრამ უფლება აქვს, ქაღალდზე ეს ყველაფერი წერია. აი ეს ძალიან დიდი განსხვავება და მე ეჭვი მაქვს რომ საქართველოშიც არის მსგავსი სიტუაცია. ჩვენთან რა მდგომარეობა არის ამ მხრივ შექმნილი, დღეს დასრულდა ხო მის ღონისძიება, რომელშიც ახებაც საუბრობდით და რომელიც თავის შინაარსს მეც ვესწრებოდი პირველ დღეს და საკმაოდ საინტერესო იყო ეს ღონისძიება, ის თემები რომელიც იქ იყო განხილული და აქაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო არის საერთაშორისო გამოცდილება, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ დღეს ვსჯელობთ და რაც ჩვენთან პრობლემები არის, ეს დიდი ხნის წინ იყო პრობლემები სხვა ქვეყნებში, რომლებმაც უკვე გადალახეს ეს პრობლემები, ან ყოველ შემთხვევაში უკეთესი რეცეპტები იპოვეს ამისი და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა საინტერესო არის საერთაშორისო გამოცდილება გაცნობა და რომ მოგვიყვეთ ქალბატონ რუსუდან ამ ღონისძიების შესახებ რა ღონისძიება იყო, ვის მიერ იყო იგი ორგანიზებული და რა შედეგები დავინახეს ექსპერტებმა თქვენ პირადად და რა უნდა იყოს თქვათ შემდგომი ნაბიჯები რათა ვითარება ამ მხრივ გაუმჯობესდეს. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ნამდვილად ამ შეხვედრების შემდეგ ძალიან თემატურია ჩემი აქ მონაწილეობა, იმიტომ რომ მართლა რაღაც წამოსული რეკომენდაციებით, იდეებით, გაუმჯობესების გზებით, ასე ვთქვათ, დატვირთული. ეს იყო ევროპის საბჭოს შიგნით არსებობს ბოშათა საკითხებზე მომუშავე ექსპერტთა კომიტეტი, გაჰრომი 2011 წლიდან და როგორც ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა, ასევე ჩვენი წარმომადგენელიც 2011 წლიდან ჩვენი სამინისტროს წარმომადგენელი ჩართული იყო. ჩემთვის პირადად ამ რამდენიმე კვირის წინ ეს იყო მეორე მონაწილეობა კომიტეტის სხდომაზე და დაიგეგმა მის ფარგლებში თემატური ვიზიტი სამუშაო ჯგუფის, რომელიც შეისწავლიდა აღმოსავლეთ ბოშათა ჯგუფის სიტუაციას, მათ მიმართ არსებულ სახელმწიფო პოლიტიკას, გამოწვევებს და გადაწყდა შეხვედრის გამართვა საქართველოში, რომელშიც ასევე პარტნიორი ქვეყნების, მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ეს არის სომხეთი, აზერბაიჯანი, თურქეთი, რუსეთი. ზოგადად ამ კომიტეტის მუშაობის ფორმატია, რომ სხვადასხვა თემებზე შესაბამისი ქვეყნების მონაწილეობით იმართება ეს თემატური ვიზიტები. ამას არ ქონდა არანაირი მონიტორინგის სახე, ამ ვიზიტს სუფთად სამუშაო გარემო იყო, ზუსტად იმ რეალობის დანახვა, გამოწვევების უფრო უკეთესად აღქმა და
რეკომენდაციების მიღება როგორც წევრი ქვეყნებისგან, ასევე თვითონ კომიტეტის სამდივნოდან და იმ საერთაშორისო დამკვირვებელი ორგანიზაციებისგან, რომლებიც ასევე მონაწილეობდნენ, ეს იყო EUTHO-ს წარმომადგენელი, იყო ECMI, რა თქმა უნდა, და ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო. 2 დღე-ნახევრიანი შეხვედრა იყო და ფაქტობრივად ჩართული ყავდა ყველა სახელმწიფო უწყება, რომელიც შეიძლება დაეფარა ნებისმიერი მიმართულებას იქნებოდა განათლება, ჯანდაცვა, კულტურა, არჩევნებში მათი ჩართულობა, ზოგადად მათი სამოქალაქო აქტივობის კუთხით, ასევე არ შემოვიფარგლეთ სახელმწიფო უწყებების მონაწილეობით და ჩართული იყო არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც ადამიანის უფლებების კუთხით მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ასევე ფარავდნენ და ეხებოდნენ ბოშათა საკითხებს, ისე თვითონ ბოშათა არასამთავრობო ორგანიზაციები და რა თქმა უნდა სახალხო დამცველის აპარატი. თვლი რომ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო იმ კუთხით, რომ თითოეულმა უწყებამ თუნდაც თავის პრეზენტაციაში პრეზენტაციისას და შეხვედრის დასწრებისას უფრო უკეთ დაინახა ის მიმართულებები, რა მიმართულებებითაც უწყებაში შეიძლება იყოს საჭირო მუშაობის გაძლიერებისა. კი, იყო ძალიან კარგი დისკუსიები და ძალიან გახსნილი შეხვედრა, იქ ჯანსაღი კრიტიკა იყო როგორც არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ისე სახელმწიფო სტრუქტურების პოზიციების დაფიქსირება და რაც მნიშვნელოვანი დაინახა როგორც კომიტეტის სამდივნო მისე მე მგონი თითოეულმა ჩვენგანმა, რომ კი გვაქვს კარგი სახელმწიფო პოლიტიკა ჯანდაცვის კუთხით, ბევრი რამ კეთდება და ყოველგვარი დისკრიმინაციის გარეშე ყოველთვის გარანტირებულია უფლებები, იგივე განათლების კუთხით ძალიან ბევრი რამ, ასევე დოკუმენტირების კუთხით იუსტიციის სამინისტრო შესაბამის სიპებში განხორციელებული საქმიანობა და ფაქტობრივად ნებისმიერ ბოშა შეუძლია ისარგებლოს ამ უფლებით, მაგრამ რაც დავინახეთ ის არის, რომ რეალურად აი ამ სამიზნე ჯგუფზე საჭიროა იმ ხრივ მუშაობა, რომ მათ კონდეთ მაქსიმალური ინფორმაცია თუნდაც იმ სახელმწიფო სერვისების შესახებ, იმ სარგებლის შესახებ, რაც შეიძლება მათ მიიღონ. და არ გქონდეს ჩვენის პოზიცია, რომ მათ ხომ შეუძლიათ ამით ისარგებლონ და მოვიდნენ და ისარგებლონ პირიქით. ანუ უნდა მივწუდეთ ამ სამიზნე ჯგუფს, იმიტომ რომ ზოგადად, არა მარტო საქართველოში, ზოგადად ამს ეთნიკური უმცირესობის ცხოვრების წესიდან და სპეციფიკიდან გამომდინარე არის ეს საჭირო. საქართველოში ალბათ ახლა სხვა ქვეყნებთან შედარებით ის რაოდენობა არ გვყავს. რა თქმა უნდა. დიახ, და როგორც საყოველთაო აღრიცხვის შედეგებით 604 არის, ოღონდ ეს არის, ვინც რეგისტრირებულია და საბუთია. არა, უბრალოდ რომელმაც დააფიქსირა თავი როგორც ბოშა. ამის მიღმა გარონათანაც მივიდა ალბათ. რა თქმა უნდა, ამის მიღმა არსებობს, რის გამოც შეიძლება ვერ. ამის მიღმა ბევრია, რომლის იდენტიფიკაცია, საკუთარი თავის იდენტიფიცირება არ ხდება როგორც ბოშათ, მაგრამ ეხლა მოვიაზრებთ ამ ჯგუფში და ზუსტად ამ ჯგუფებსაც მოიცავდა ეს შეხვედრა, ლომების, დომების ჯგუფი. მაგრამ ანუ ზუსტად ამიტომ საჭირო მენელს მივაწვდოთ ინფორმაცია, ლომები ვინ არიან და ვინ არიან დომები. კარგი. ლომები ასევე შეიძლება ამ წარმოშობის ჯგუფს მიეკუთვნონ, მაგრამ უფრო მეტად დღეს ისინი ძირითადად სომხეთში ცხოვრობენ და საქართველოში სომხი ეთნოსით დასახლებულ რაიონებში, მაგალითად ახალციხეში, ახალქალაქში და მათი უკვე სასაუბრო ენაც მეტად სომხურისგან არის, კი და მათთვის ისინი საკუთარი თავის იდენტიფიკაციას ახდენენ როგორც სომხების და ასე რომ თუნდაც საყოველთაო აღრიცხვაში ისინი შეიძლება როგორც სომეხ ეთნიკურ უმცირესობაში შედიან. და დომები ძირითადად აზერბაიჯანის მოქალაქეები არიან. განსახლების რეგიონი პროქუთაისი არის, ასევე თბილისშიც არიან და რელიგიის მიხედვით აფრიკაში რო ცხოვრობენ, ხო? კი, აფრიკის დასახლებაში. და მათი რელიგიის კუთხითაც არის რა თქმა უნდა სხვაობა ამ ჯგუფში.
და კიდევ ბოშები, რომლებიც რომ ჯგუფს მიეკუთვნებიან, რომა ჯგუფს და თავისთავად მოიხსენებენ და რა თქმა უნდა შიგნითაც შემდგომ უკვე რაღაც შტოებიც იყოფა თავისი ენობრივი დიალექტით და რელიგიური აღსარებლობით. ჩვენ ვესტუმრეთ დედოფლის წყაროში, სოფელ ჭოეთში ბოშათა დასახლებას, რომლებიც როგორც ამ რომას ქვეშ ვლახებს მიეკუთვნებიან, ისინი ქრისტიანები წარმოშობის. Просто რუმინეთიდან სავარაუდოდ. რუსეთიდან ხო შემოსული, რუსეთი, უკრაინა და მათი შესაბამისად აღსარებლობაც მართლმადიდებლური აქვთ. მათ ვესტუმრეთ და ძალიან ალბათ დადებითი ის ნახეთ რაღაც ფაქტი რომ ისინი ადგილობრივ სოფლის მოსახლეობაში ძალიან ინტეგრირებული არიან და ნაკლებად არის ის გარჩაკეტილობა, იმიტომ რომ თუნდაც იქაური სოფლის მოსახლეობა დაეხმარა მათ დოკუმენტაციის მოგვარებაში, რაც ზოგადად პრობლემა არის ბოშების თემში და ფაქტობრივად ყველას ჰქონდა ეს დოკუმენტაცია ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში უკვე მოგვარებული. რაც ძალიან მნიშვნელოვანი გამოიკვეთა და რეკომენდაციაც არის და პრობლემაა სამიზნე ჯგუფის სპეციფიკიდან გამომდინარეც, ანუ სახელმწიფოსთან ცოტა დისტანცია. ამიტომ ამ კუთხით არასამთავრობო ორგანიზაციების როლი ძალიან იკვეთება, როგორც მედიატორების როლი, რომ რაღაც უფრო მეტად მოხდეს კავშირის დამყარება, ამ ჯგუფს დაანახოს, რომ სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება ძალიან დიდი სარგებელი მიიღონ, თუნდაც თუ დოკუმენტებს აიღებენ, რა სოციალური გარანტიები ექნებათ, რომ შეიძლება სოციალური შემწეობის მიღება, თუნდაც ჯანმრთელობის სერვისებით სარგებლობა. ანუ საუბარია იმაზე, რომ ბოშების თემი დიდად სახელმწიფოსთან, ასე ვთქვათ, განსაკუთრებთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, მოსურნე დიდად გამონაკლისი ერთი მე შემიძლია ვთქვა, განათლების სამინისტრო და მის ქვეშ არსებული სოციალური ინკლუზიის ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც თვითონ ქალბატონი ლეილაც ქიტიშვილი, რომელიც ძალიან დიდ ასე როლს თამაშობს და ძალიან დიდ საქმეს ეწევიან და თვითონ ეს ამ ექსპერტებმაც რაღაც ჩვენი ქვეყნის კუთხით best practice-ად დაინახეს და მართლა რაღაც არაჩვეულებრივი არის ის, რაც როგორც ცდილობენ ახალგაზრდებში განათლების კომპონენტის და სოციალური ინტეგრაციის ხელშეწყობას და მაგრამ ეს უნდა იყოს უფრო მეტად სისტემური მიდგომა, როგორც ეს ალბათ არის დამოკიდებული უფრო ამა თუ იმ უწყებაში მომუშავე ინდივიდუალურ პიროვნებებზე მდგომარეობით, თუ კი ვთქვათ ვინმე უფრო ახლოს მიდანა გულთან, უფრო მეტად აქტიურია, ვინც ნაკლებად. აი საინტერესო, აქედან გამომდინარე მაინტერესებდა, ხო კონკრეტული კითხვა დამეს, რომ დაახლოებით 10 წელია ჩვენ დრო და დრო უბრუნდებით ხოლმე ბოშათა თემას და დიდად ცვლილებებსაც ვერ ვამჩნევთ და იქიდან გამომდინარე რომ მათი რიცხვი საკმაოდ მცირეა. ვერ ვამჩნევთ თვითონ ბოშათა თემში, თორე დაინტერესებული ადამიანები მრავლდებიან, აშკარად ვისაც აქვს რა თქმა უნდა. თემში ეს პრობლემა აშკარად ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდში, რაც ჩვენ მედიაში აქტიურად დავიწყეთ ბოშათა თემის გაშუქება, ეს რჩება ეს სერიოზული პრობლემა. გარდა მაგისა, საინტერესოა მაინც არასამთავრობო სექტორის მიდგომა, სახელმწიფოს მიდგომა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. ესეც მცირე რიცხოვან ჯგუფთან რატო ვერ ხერხდება ამდენი ხნის მანძილზე ერთხელ და სამუდამოდ რაღაც კონკრეტული შედეგის მიღწევა? თქვენი აზრით რა არის? თამარ. ეხლა გუშინდელი, ანუ საერთოდ ღონისძიებიდან გამომდინარე და გუშინდელი ჩვენი ვიზიტის შემდეგ მე ესეთი შევჭრილება გამიჩნდა, რომ არის სურვილი სახელმწიფოს მხრიდან, რომ მოხდეს რაღაცა, ანუ ბიზგი მიეცეს და რაღაცის გაკეთება, მაგრამ არ არსებობს ზუსტად შესაფერისი მექანიზმები. ბევრ სამინისტროს არ აქვს მსგავსი მექანიზმი.
განათლების სამინისტრო კი ბატონო აკეთებს რაღაცას და ძალიან კარგი მაგალითი იყო მოყვანილი. სხვა სამინისტროებს სამწუხაროდ თქვენ გინდათ რომ სისტემაში არ არის მოყვანილი გარკვეული სისტემაში არ არის სისტემაში დაახლოებით კოორდინირება არ არის. თუნდაც თავი პრობლემა ახლა ჩემი თვალთახედვით არის ის რომ გარდა იმისა რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია ბოშათა თემს ჩვენ არა გვაქვს ინფორმაცია მათზე რამდენი არიან სად არიან რა არის მათი პრობლემები და ასე შემდეგ. ანუ კომუნიკაცია ფაქტიურად არ არსებობს. ვაკუუმი არსებობს და ამისი ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის ნდობის არარსებობა თემსა და სახელმწიფო სტრუქტურებს შორის. ეს ნდობა არის რაღაც ეტაპზე დაკარგული და აი პირველ რიგში საჭირო რომ ეს ნდობა აღდგეს და მათ გაუჩნდეს სურვილი რომ აი რაღაცა თუ მოხდება თანამშრომლობა სახელმწიფოსთან მე თუ დავრეგისტრირდები მე თუ რაღაც სადღაცა ვარ დარეგისტრირებული და საბუთები მაქვს შესაბამისი და თანამშრომლობ ხო? ამითი ეს ჩემთვისაც არის რაც ჩემს ინტერესებში ხო? აი ეს ნდობა არის პირველ რიგში გასამყარებელი. ამ მხრივ როგორი ის არის უცხოეთში, იგივე ბალკანეთის ქვეყნებში ვთქვათ, აი იქ აი ეს პირველ ნაბიჯს ვინ დგამს სახელმწიფო თუ ბოშათა თემი. იქ ალბათ პროაქტიური არიან, ხო, ბოშები და თან რაოდენობრივადაც ევროპული არიან, მაგრამ ცხოვრების წესიც ალბათ განსხვავდება იგივე ეკონომიკური მდგომარეობა და ბევრი სხვა საკითხებიც. კულტურულ ნაწილსაც წარმოადგენენ მთლიანად ბალკანეთის ქვეყნების და ასევე განსხვავება ის არის, რომ იქ უფრო მეტი საერთაშორისო ორგანიზაცია მუშაობს ამ თემაზე. არც ეხა უფრო წამოიწია რომ კავკასიაში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც თურმე არსებობენ ბოშები და აქედან გამომდინარე არის დაინტერესება ევროკომისიის თუ ასევე ეუთოსი ამ რეგიონში. ჩვენ ასევე მუშაობთ აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებში, უკრაინა, ბელორუსი, მოლდოვა და ეხაც მქონდა საუბარი ვთქვათ უკრაინიდან ქალბატონთან რომელიც მუშაობს დნეპროპეტროვსკში ადგილობრივ მთავრობაში და ის მიყვებოდა იქაურ პრობლემებზე ძალიან შესაბამება იმას, რასაც ვისმენდი აქ ამავე დღის მანძილზე, ხო? ძირითადად პროექტები, რითაც სკავდებიან ადგილობრივი ორგანიზაციები სამწუხაროდ არის აი ფესტივალების დონეზე ხდება. სხვა უფრო მაღალი დონის პროექტები, აი რაც გამოიწვევს სოციალურ ნაწილს. აი რაღაც ჩართულობა სოციალურ თუ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ცნობიერების გამაღლება. ხო, აი ესეთი რაღაცები მსგავსი რაღაცებით რაც უფრო გრძელვადიანი არის თქვა მათი შედეგები ხო ნაკლებად ხდება და უფრო ეპილოგს აი ღონისძიებაზე ბოშებს უკავშირდებოდა სადაც ნუ რაც ერთი-ორი ბოშის მოყვანაც შეიძლება პრობლემა გამხდარიყო თქვა გადაჭედილი შეიძლება ყოფილიყო ალბაზე და პასიურები არიან პასიურობა არის ამ მხრივ თვითონ თემის მხრიდანაც და ალბათ მათთან მუშაობაც ალბათ შესაძლებელია მოპოვება და ამ კუთხით ერთი ცოტა ცუდი შეკითხვა მინდა დავსვა. შეიძლება მსმენელს გაუჩნდეს ეს მოსაზრება რომ კი მაგრამ რატო არის ეს მნიშვნელოვანი? აი ამაზე ჩვენი ქვეყნისთვის ხო აი ძირე რიცხოვანი არ გვაწუხებენ ხო? ძირითადად ხოლმე როგორც აი ეს რომ იყოს კარგად რაღაცნაირად დანახული უცხოეთის გამოცდილების კონტექსტში. რატო თვლიანი სახელმწიფოები რომ ყველა ის ჯგუფი რომელიც მათ ტერიტორიაზე ცხოვრობს არის მარტი მოქალაქე თუ არ არის მოქალაქე რომ ხორციელდება მათთან დაკავშირებით სპეციალური სხვადასხვა პროგრამები რომელიც ხელს უწყობს განათლებას, ჯანდაცვას, ინტეგრაციას და სხვა მიმართულებით იქ როგორ არის დანახული? ანუ ნებისმიერ ჯგუფს აქვს უფლება რომ მათი ელემენტარული უფლებები იყოს დაცული და ისინი ჩართული იყვნენ საზოგადოებაში და ქონდათ თავიანთი სიტყვა, ასე ვთქვათ, თუნდაც გადაწყვეტილების მიღებაში, ხო? დიდი ბოდიში მსმენელი ყავს ხალხზე რომ მოусვინოთ. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ. ისიც მე რა მგონია მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. რომ ეს ბოშები ცოტა მოცილდით რადიო მიმღებს. ან ჩაუწიეთ და გენეტიკურად კი ბატონო. გისმენთ? და ესენი მიჩვეული არიან მოტაცებას, ქურდბაცაცობას, ისტორიულად ლიტერატურულ ნაწარმოების მიხედვითაც ასეა და ხო გაგიგონიათ რომ ჩვენ ვარ ჯულზე უმტკიცესია და სისხლში და ძვალსა და რბილში აქვს გამჯდარი ესა და ამიტომ უჭირთ სახელმწიფოსთან ურთიერთობა. მე ასე მგონია. ძალიან ძნელია ესა, ძალიან რთული ამბავია რომ რაღაცა დაიძრას მათში რომ მიენდონ, რატომ არ უნდა ენდონ სახელმწიფოს მიერ. აი თქვენ უზანეთ რომ ეს ქურდბაცაცები
ბავშვები არიან და იპარავენ და აი როგორ აი თქვენთვის არის ცნობილი რომ თქვენთვის ან თქვენი გაითიშა კი ბატონო აი ეს სტერეოტიპები შეიძლება ვთქვათ არ იყოს სტერეოტიპი ხო ესეთი ნაწილში არსებობს ესეთი ხედვა რამდენად ვთქვათ არის რეალობის ამსახველი რომ ბავშვები არიან იგივე სტატისტიკოსაც რომ დროს დავინტერესდი ამით და სხვა შორის არ იყო დიდი ბავშვების მაჩვენებელი სტატისტიკა საინტერესოა ახლა ლიტერატურული ნაწარმოები აპელირდება სავარაუდოდ 19 საუკუნის რომელიღაც რუსი ავტორის არ დავასახელებ ეთერში პასაჟები ბავშვების შესახებ ну რა თქმა უნდა ამით ხელმძღვანელობა დღევანდელ დღეს ძალიან რთული საკითხი არის და არასწორია რა თქმა უნდა ეს კიდევ მიუთითებს რომ ჩვენი საზოგადოება ღრმად არის ეს ვთქვათ სტერეოტიპებით დახუნძლული და ალბათ ამისთვის მნიშვნელოვანია თუმცა შესაძლოა იყოს ერთი ორი ორგანიზაციების რამოდენიმე ფაქტი მაგრამ მაგისი გააბსოლუტურად რა თქმა უნდა რაღაცა ნაწილში იგივე სტერეოტიპის მსხვერპლი შეიძლება ქალბატონი ან მე როგორც საქართველოს აი ქართველების მიმართ როგორ დამოკიდებულება არის ამ კუთხეში სხვადასხვა ქვეყანაში როგორ არა არსებობს მსგავსი სტერეოტიპები როდესაც ადამიანს არ ქონია დადებითი მაგალითად შეხება მხოლოდ ნეგატიურთან მე შეიძლება ანუ რაღაცა ისეთი ჩამოუყალიბდეს ესეთი შემთხვევებიც ყოფილა თუნდაც ქართველების მიმართ მაგრამ რაც უფრო მეტად გაიცნობ სიტუაციას რაც უფრო მეტად თქვა წაიკითხავ თუ ანუ გაიცნობ ადამიანებს და გააფართოვებ აზროვნების არეალს მე უფრო ხვდები რომ თუნდაც რაც ქალბატონმა ჩამოთვალა ხო ეს არც ერთი ფაქტორი არ არის გენეტიკური ასე ვთქვათ ეს ყველაფერი არის შეძენილი სოციალური გარკვეული ცხოვრების სტილიდან გამომდინარე თუ ვიღაცა ქურდბაცაცობს იმიტომ რომ თქვა ცხოვრების სტილი აქვს გარკვეული და არა იმიტომ რომ გენეტიკაში იზის ასე ხო ისე გენეტიკაში მე მგონი არა მსგავსი რაღაცა გენეტიკურად არ გამიწევა ნამდვილად რა თქმა უნდა ნუ თუმცა შეიძლება იყოს რაღაც საკითხები რაც შეიძლება თაობიდან თაობას რაღაცა რა თქმა უნდა ეს პირდაპირ საქმიანობა გადაეცემოდეს მაგრამ ეს პირდაპირ მიბმული არის მათ ცხოვრების ფილოსოფიის წესზე როცა ისინი თქვათ გარკვეულ მომთაბარე ცხოვრებას ეწევიან არ ჩერდებიან ერთ ადგილზე თავისთავად ცხადია თუ დასაქმებული არ ახარ და შემოსავლის წყარო არ აქვს გიწევს სხვა ალტერნატიული გზების ძიება იმისთვის რომ შეავსო ის შემოსავლის წყარო საქართველოში ფაქტობრივად უკვე ბოშათა მიგრაცია არის და უფრო დასახელებულებიან და საინტერესო არის სტატისტიკის სამსახურიდან რომ გამოვითხოვა ინფორმაცია იქ არის მოქალაქეობის მიხედვით და ამ 604 ადამიანში ხოლო ორმა დააფიქსირა რომ არ იყო საქართველოს მოქალაქე 95-მდე ადამიანის არის და დანარჩენმა ყველამ თქვა რომ იყო საქართველოს მოქალაქე ანუ მიუხედავად იმისა მათ დოკუმენტები აქვს თუ არა უკვე ისინი იდენტიფიცირებას ჩვენ დრო იწურება და მსმენელი ყავს მოვასწროთ საინტერესოა გისმენთ გისმენთ და შეიძლება მოკლედ მთავრდება ჩვენ დრო ძალიან ამახელვა თქვენმა გადაცემამ დიდი მადლობა ესე იგი საჭიროა ყურადღების მიქცევა ეხლა კი არა დიდი ხნის წინ მე უკვე ასაკოვანი ადამიანი ვარ და ჩემს გვერდზე ცხოვრობდნენ არაჩვეულებრივად ნიჭიერი ბავშვები არაჩვეულებრივი გარეგნობის აღნაგობის და ჭკვიანი და ძალიან პატიოსანი გოგოები და ბიჭები რომლებიც მეხმარებოდნენ ხოლმე ზოგჯერ მეკითხებოდნენ რამე ხომ არ გნება. უღრმესი მადლობა თქვენი მოსაზრებისთვის. ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა, უნდა დავასრულოთ. უნდა მეაქცევოთ ყურადღება. აუცილებლად. იმიტომ რომ უჭირთ მაგათ და ჩვენი შივრები ბავშვებიც დარბიან რუსთაველზე და ისინი ციპარავენ. და რომ შივრები იყვნენ. გასაგებია. დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდ. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა და ობიექტური სტერეოტიპი დაარღვია. რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე მედიბავსო კიდევ მოგეცემა საშუალება რომ მოგზაურდეთ ჩვენთან სტუდიაში და ვისაუბროთ კიდევ კონკრეტულ თემებზე. დღეს კი გემშვიდობებით, ჩვენს რადიოს მსმენელს, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ, დიდი მადლობა ბრძანებისთვის. ჩვენი საქართველო